ვარჯიშობ ყოველ დღე, ანუ კვირაში 6 დღე, 5 დღე რა გააჩნია. 2 საათი ნახევარს მოიცავს ჩემი ვარჯიში. უკვე დღის განმავლობაში უკვე 6 კვება და რეჟიმი, ძილის რეჟიმი, კვების რეჟიმი, ვარჯიშის რეჟიმი, ეს ყველაფერი უნდა დაიცვა, რაც რთული არ არის მარტივი შესასრულებლად. ყოველთვის მინდოდა რომ ყოფილიყავი ძლიერი ნაღნაგობით და ყოველთვის უნდა მაგის სურვილი. Უძლიერეს მოკლე ფედერაციასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს არსებობდა, ვიცოდი რომ ტელევიზორით, ინტერნეტით და ყოველთვის მქონდა სურვილი, რომ მაგ ფედერაციაში მონაწილეობა მიიღო მეც. Ერთ დღესაც დამიკავშირა ფედერაციის პრეზიდენტი ალთან დახვრადიანი და შეჯიბრი იყო ქუთაისში, თუ მიიღო მონაწილეობა. რაზეც დავთანხმდი, ძალიან გამიხარდა და ის შეჯიბრი მოვიგე. Უკვე აქედან დაიწყო ჩემი უფრო და მეტი მონდომება ამ ფედერაციის მიმართ და სიყვარული და მეტი სურვილი გამიჩნდა ის, რომ ყოფილიყავი აქტიური სპორტსმენი და მეტ-უმეტეს მონაწილე. 4 წელია რაც უკვე ამ სფეროში ვარ აქტიურად და ამ ფედერაციის წევრი ვარ. ვიღებ ყველა შეჯიბრზე მონაწილეობას, ასევე გამოდიოდი მას რესლინგში, სამჭიდში და სტრონგმენში, ანუ ვცდილობ რომ მაქსიმალურად გამოვითარო ჩემი თავი ამ სპორტულ სფეროში. სამხრეთ ჯავახეთში მარტო მე ვარ ერთადერთი სპორტსმენი, რომელიც ამ ფედერაციის წევრი ვარ. ნუ ცოტა გამიჭირდა იქიდან გამომდინარე, რომ არ იყო არანაირი დარბაზი, არც არანაირი სავარჯიშო პირობები. ეს ყველაფერი რაც არის ჩემი ხელით შეუქმენი და გავაკეთე იმის გამო, რომ მინდოდა რომ სხვას იგივე განცდა არ ქონოდა, რაც მე, რაღაც დავარჯიში მინდოდა და არ იყო ადგილი, სადაც მოვიდა და ვივარჯიშებდი. ახში მანქანის ავტომობილის ინჟინერით დავარჯიშობდი ყოველი ნაწილები, ბლოკები, დაგურებით, თითო ვახერხებდი ყოველი მორებით და მაგრამ мотиваცია და სრული ყოველთვის ჰქონდა იმის რომ გავხდარიყავი უძერეს მოდა ფედერაციის წევრი. იმისათვის რომ სხვა მომინდომოს აქ ბიჭებს ვავარჯიშებ, უყურებ თუ ვინმე აქვს მონაცემები, მიყავს შეჯიბრებზე გამოყავს мотиваციას ვაძლევ და ვცდილობ რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი დავნერგო ჩვენს ქალაქშიც და ჩვენს რეგიონში. ეს ადგილი არის ის დარბაზი რომელშიც მე ვემზადები ყველა შეჯიბრის წინ მზადებას გავდივარ ამ დარბაზში. თუ კი რომელიმე აქ მოსიარულე ბავშვი შევამსე ვარის მონდომებული და აქვს მონაცემები, დამყავ შეჯიბრებზე მყავდა მაგალითად შარშან გამოყვანილი და უწყობ ხელს ყველა ახალგაზრდას რომ მეტი მონაწილეობა მიიღო სპორტში, მეტი ჩართულობა, მეტი ჯანსაღი ცხოვრების წესი. Ну, ведь вот здесь ჩვენ ვასწავლეთ ბოლომდე, რაც შეგვიძლია, რომ მეტი განვითარება მიიღოს, რომ არანაირი ტრავმა არ მიიღოს და მეტი ცოდნა კონდეს თუნდაც სპორტში. ყველა შეიძლება ოლიმპიური ჩემპიონი არ გახდეს და რეკორდსმენი და მსოფლიო ჩემპიონი, მაგრამ როდესაც უკვე ჯანსაღი ცხოვრების ფორფეს გამარჯვება თუ ცხოვრებაზეა. მე ასე მომეჩნია ოლიმპიური. სამჭიდში, სადაც მეორე ადგილი ავიღე და იქიდან დაიწყო ჩემთვის უკვე სპორტული კარიერა, სადაც ძალიან გამოხარული ვიყავ იმით, რომ მეორე ადგილი ავიღე. უმაღლეს დონეს სპორტსმენებთან მქონდა შეჯიბრი და შემდეგ უკვე სხვადასხვა შეჯიბრებზე ვიღებდი მონაწილეობას. რაც შეეხება ბოლო რეკორდს, ორი მსოფლიო რეკორდი მოხსენით, მივიღე მონაწილეობა. ერთი იყო 26 მაისს ნუძველი საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, უკრაინელებს ეკუთვნოდა 100 ტონა ტრაილერების დაწევა 6 მეტრზე, ხოლო საქართველოს უძლიერეს მოკაცთა ფედერაციის ნაკრების საუკეთესო სპორტსმენებმა 105 ტონა დავძლიეთ 9 მეტრზე და მოხსენით მსოფლიო რეკორდი. შემდგომ 19-ში, 18-ში და 19-ში ჩატარდა საქართველოს ევროპის ჩემპიონატი. 18 რიგში იყო ჩამოსული 8 ქვეყნის 20 საუკეთესო სპორტსმენი პრომგვენები, სადაც იყო ინდივიდუალური შეჯიბრება, მე ვიღე მონაწილეობა, მე-4 ადგილი დავიკავე. საიდანაც უკვე შემდგომ ქართულ-უკრაინული ევროპული რეკორდი გავააქტიურეთ, რომელიც იყო 120 ტონა უკვე. ამ 20 საუკეთესო სპორტსმენიდან აირჩა 9 საუკეთესო სპორტსმენი და დავძლეთ 120 ტონა 8 ტრაილერი. გავაგორეთ 12 მეტრზე. ანუ აქედან უყავთ 4 ჩვენი ნაკრების წევრი იყო, 4 უკრაინის და 1 გერმანიის.